ის შაბათს მოკლეს და გუშინ დაკრძალეს. ივლისის შემდეგ უკვე მესამე ტრაგედია, რომელმაც საზოგადოება შოკში ჩააგდო. ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკური შეკვეთით მოგლული კაცი. ეს არის პოლიტიკური ტერორი. ვინც სამართლიანობის ბრძოლას თავს არანებებს, ტერორით უსწორდებიან ჩვენს ქვეყანაში. ყველა პასუხს აგებს სამართლის წინაშე. 2014 წელი 15 ივლისი ყიფშიძის ქუჩა ეროსი კიწმარიშვილის დღემდე პასუხგაუცემელი სიკვდილი. არ მჭირა რომ მან თავი მოიკლა. ხედავთ ხალხო სამართლია ქვეყანას. 2015 წელი 20 იანვარი ყარაფილა იური ვაზაგაშვილის აფეთქება დამკვეთი დღემდე უცნობია. ოჯახია მომიწვიდე. 2015 წელი 28 მარტი საკუთარ სახლთან ნასროლი 4 სასიკვდილო ტყვია და მოკლული ბესიკ ხარძიანი. ჩემი შვილი! სამი საკონტროლო ტყვია დაახალეს. რა ვერ გამოიძიეს? ეს ტერაქტები იგეგმება კიევიდან და პირადად ხელსვადებ მიხეილ სააკაშვილს და ადეიშვილს. ეს არის ყველაფერი სამწუხარო გაგრძელება იმისა, რაც ქვეყანაში ხდება. და ქართულად რა ხდება ქვეყანაში? ვარ თუ არა დაცულები? რას ფიქრობს ხალხი? კრიმინალი ყოველთვის ხდებოდა. ყოველთვის მოხდება და პანიკის შექმნა არ არის საჭირო. კვლელობა, ბანდიტობა, ხურდობა, ტრანსპორტში მოძრაობა უსაფრთხო აღარ არის გვეშინიერ. ვის აწყობს დღეს კოზა ნოსტრა, პირადი თუ პოლიტიკური ანგარიშწორებები, დღეს საღამოს რეაქცია ყველაზე მძიმე თემით. კოზა ნოსტრა მონაგონი გახდება საქართველოში. მე აი ამ ცუდ გაფრთხილებას ვიძლევი. პროკურატურაში ყველას კითხავენ, ვინც ბესიკ ხარძიანზე რაიმე ინფორმაციის მატარებელია, რა ჩვენებები მისცეს და რა კითხვებს უსვამდნენ გამომძიებლები მოწმეებს. ამას დღეს რეაქციაში გაიგებ. ვიწყებთ საღამოს 10-ზე გახმაურებული მკვლელობების ქრონიკა, შემთხვევა ნომერი 3, სად მიდის კვალი.